დღესდილიდან თბილისში ახალი პოსტერები გამოჩნდა. 60-ის ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს მამუკა ჯიბლაძეს მეგობრები ყველგან ეძებენ. პოსტერებთან ერთად მისი სურათები თანდართული განცხადებებით სოციალურ გვერდებზეც ვრცელდება. პარალელურად სპეციალურ მიმართვას ავრცელებენ ცენტრის ყოფილი თანამშრომლები. განცხადებაში ნათქვამია, რომ ჯიბლაძე ნიჭიერი მათემატიკოსია და დიდი წვლილი აქვს შეტანილი სკოლის საატესტატო გამოცდების კომპიუტერული სისტემის შექმნაში. ისინი სამართალდამცველ ორგანოებს, საზოგადოებას და არასამთავრობო ორგანიზაციებს მიმართავენ და სთხოვენ ყველა საშუალება და რესურსი გამოიყენონ ამ ფაქტის გამოსაძიებლად. მამუკა ჯიბლაძე ოჯახის წევრებსა და ახლობლებს 11 ივნისის შემდეგ არ უნახავთ. სამართალდამცველთა მიმართ ასეთი თხოვნაა, რომ საქმე იქნეს გამოძიებული ოპერატიულად და ეფექტიანად. საზოგადოებისადმი მიმართვის მიზანი ის არის, რომ თუ რამე ინფორმაცია მოეპოვებათ ამ ადამიანის გარშემო, შეგვეტყობინონ დროზე, ჩვენ შეგვეტყობინონ, სამართალდამცველებს შეატყობინონ, როგორც უნდათ, და არასამთავრობო სექტორის მიმართვა ის არის, რომ ყურადღებით მოეკიდონ ამ საქმეს.